ძლიერი და ძვირფასი სამარხი. გაჩერე ეხლა. სამშენებლო ტექნიკა სრული დატვირთვით მუშაობს. ბულდოზერები ბერი კლდეების ნამოსახლარზე ანადგურებენ ისტორიას, რომელიც თითქმის 6000 წელს ითვლის. იქ, სადაც ახლა ეს სამშენებლო ტექნიკა მიწას თხრის, რამდენიმე თვის წინ ყორღანები იყო. ახლა ყველაფერი განადგურებულია. ისტორია წაშლილია, ძველი დიდების გადმონაშთიდან კი მხოლოდ კვალი დარჩა. აი რასაც ზემოდან იღებს ეხლა ექსკავატორი, აქ არის კულტურა სწორედ. კულტურული ფენები ზემოთ არის. ადამიანი არ მიძვრებოდა, თაგვი კი არ არის. საყდრინის კატასტროფის ტოლფასია, ერთი და იგივე მოვლენაა ეს. სანამ ბერი კლდეების ნამოსახლარს ინერტული მასალების კარიერად გადააქცევდნენ, განგაში არქეოლოგმა იულონ გაგოშიძემ ატეხა. ძეგლთა დაცვის სააგენტოს მიმართა, სადაც დაამშვიდეს და უთხრეს, რომ სამუშაოები შეჩერდებოდა. მაგრამ ახლა აღმოჩნდა, რომ სააგენტოც და გაგოშიძეც მშენებლებმა უბრალოდ მოატყუეს. დადასტურდა, რომ კავკასიის კულტურები, აი რომელიც ცნობილი იყო მაიკოპის კულტურის, ნოვოსლობოდენსკაიას კულტურის სახელით, უკავშირდება ურუკს. ურუკი მესოპოტამიური კულტურაა, შუამდინარეთის კულტურა, რომელიც შუმერის კულტურას, საქალაქო კულტურას 1000 წლით უსწრებს, წინ უსწრებს. აი ის კულტურა არის აქ გავრცელებული და ამისი ყველაზე მნიშვნელოვანი ძეგლი საქართველოში გაითხარა სწორედ აი აქ. არ არის გამორიცხული, რომ ეს ურუკის კულტურის დროინდელი ყორღანები ყოფილიყო და ჩვენ ვიცით, რომ იმ ყორღანებში ძალიან ბევრი ოქროს ნაწარმია ხოლმე. სანამ პოსტსკრიპტუმისათვის ამ ინტერვიუს ვიწერდით, ტრაქტორმა ჩვენს თვალწინ კიდევ ერთი სამარხი დააზიანა. 4 მეტრიანი ბორცვიდან კი უნიკალური არქეოლოგიური მასალა გადმოცვივდა. თვითონ მე არ ბიჭო! უყურე შენ. შორთ. რა უნდა უყო ამას არ ვიცი. რა ნატეხი მთელია ბატონო. აუ? ე. შეიძლება ამის ესე, ეს არ ვიცი, იმას ქვია ბარბაროსობა. ნუ არ ვიცი რა ქვია. მით უმეტეს რომ გვითხრეს რომ აღარ ვიმუშავებთ აქაო. სანამ წერილების ომი მიმდინარეობს, ეს სამშენებლო ტექნიკა ქვეყნის კულტურულ მემკვიდრეობას პირდაპირი მნიშვნელობით ანადგურებს. პოსტსკრიპტუმის რეპორტაჟის გადაღების დროს სრულიად შემთხვევით გადავაწყდით ფაქტს, როდესაც მძიმე ტექნიკის მუშაობის დროს დაზიანდა სამარხი, საიდანაც ბრინჯაოს ხანის უნიკალური არქეოლოგიური ნივთები გადმოცვივდა. ეს ჭურჭელი დაზიანებას სასწაულით გადაურჩა. კიდევ უფრო ძველი ნივთები კი დამცხროულია. ნივთები, რომელიც მეცნიერებისათვის შესაძლოა დიდი აღმოჩენების წინაპირობა გამხდარიყო. მიწის გროვაში ახლა არქეოლოგი გაგოშიძე ნატეხებს ეძებს, უკვე წაშლილი კვალის ნაწილობრივ აღსადგენად. ყველა ეს ნატეხი მთელი ჭურჭლის ნაწილია. ესე იგი, ჩვენ რო გაგვეთხარა არქეოლოგებს, ეს თითოეული იქნებოდა მთელი ჭურჭელი. საგამოფენოდ გამოსაყენებელი. ყორღანია აქა გათხრილი. აი ეს არის ყორღანია ეხლა. გაჩერდე, საერთოდ აქ აღარ იმუშაოთ. გაიგე? და 100 სამარხი ამოთხარეს. ეს ჩვენ თვალწინ დაიგრა და ეს ადრე დანგრეულებია. პოსტსკრიპტუმის გადაღებების დროს გადარჩენილი ნივთები ეროვნულ მუზეუმში გადავიტანეთ. ის, ვინც მთელი ცხოვრება მიწაში კაცობრიობის ისტორიულ წარსულს სწავლობს და წინაპრების საგანძურს ეძებს, უბრალოდ გაუგნებულია. ესენი ყობები გვაქვს? ეს არის შუა ბრინჯაო. ეს არის ნამდვილი კარგი შუა ბრინჯაო, თრიალეთური შუა ბრინჯაო. თრიალეთური. შემთხვევით აღმოჩენილ ნივთებს უყურებენ და გვიყვებიან, თუ რის განადგურებასთან გვაქვს საქმე. ეს არის დაახლოებით 6000 წლის წინანდელი ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე ათასწლეულის დასაწყისის და პირველი ნახევრისთვის დამახასიათებელი ჭურჭელი. აი ეს კერამიკა, თუნდაც აი ეს, რომელიც სრულიად უნიკალურია შიდა ქართლისთვის და იშვიათობას წარმოადგენს, ეს არის დამამტკიცებელი იმისი, რომ აქ არსებობდა საზოგადოება, რომელსაც ჰქონდა რაღაცა მესოპოტამიური ფესვები, ანუ იქიდან არის შემოსული ეს ტალღა. ბერი კლდეების სხვა ზონაში გათხრების შედეგად არქეოლოგებმა შარშან უნიკალური ქანდაკებები, ბრინჯაოს ნაკეთობები და თიხის ჭურჭელი აღმოაჩინეს. მათ ჰქონდათ იმედი, რომ უკვე განადგურებულ ტერიტორიაზე კიდევ უფრო მეტი მასალის პოვნის შანსი მიეცემოდათ. მასალის, რომელიც საბოლოოდ დაამტკიცებდა შუაგულ ქართლში უძველესი კულტურის არსებობას. 6000 წლის წინანდელი. აი ამაზე საუბარი იყო, სწორედ გავაფრთხილეთ კიდეც ის რა ქვია მინისტრი, რომ აი ამ ადგილას მუშაობა არ შეიძლება. ვინ გასცა ბრძანება ბერი კლდეების ნამოსახლარზე ინერტული მასალების კარიერი არქეოლოგების დასკვნის გარეშე გაეხსნათ? ამ ჩახლართული საქმის დეტალების გარკვევა კულტურის სამინისტროდან დავიწყეთ. სწორედ მათ აცნობა არქეოლოგმა იულონ გაგოშიძემ, რომ გზების მშენებელი კომპანია სამარხებს ანადგურებდა. გაგოშიძემ ჯერ მინისტრთან შეხვედრა ითხოვა, ერთი თვე უშედეგოდ ელოდა, ბოლოს კი წერილი გაუგზავნა. განადგურდა ძველი ნამოსახლარი მდინარე ფრონის მარცხენა ნაპირას და სულ ცოტა სამი ყორღანი ბერი კლდეებთან, რომლებიც შესაძლოა ქრისტეშობამდე მეოთხე ათასწლეულის ურუქი მაიკოპის კულტურის ნაწილი ყოფილიყო. ძეგლთა დაცვის სააგენტომ ნაცვლად იმისა, რომ გამოეყენებინა კანონით გათვალისწინებული ზომები, არჩია გარიგებოდა სამშენებლო კომპანიას. მოგმართავთ თხოვნით, არ დაუშვათ ასეთი პრეცედენტი. კულტურის სამინისტრომ გაგოშიძის წერილი ძეგლთა დაცვის სააგენტოში რეაგირებისათვის გადააგზავნა. ანუ იმ უწყებაში, რომელსაც ცნობილი არქეოლოგი სამშენებლო კომპანიასთან გარიგებაში ადანაშაულებდა. ჩვენ უკვე გავუგზავნეთ იმ ორგანიზაციას, რომელსაც აქვს ამის რესურსიც და ევალება კანონით აი ამ ასეთ საქმიანობაზე რეაგირება. ძეგლთა დაცვის სააგენტომ ეს წერილი მიიღო და კულტურის სამინისტროს წერილობითვე უპასუხა. ამ წერილზე იმუშავა არქეოლოგიურმა სამსახურმა, რომელმაც მოამზადა პასუხი და გადაგზავნილი არის, თუ არ ვცდები, ორი დღის წინ კულტურის სამინისტროში. მაგრამ სამინისტროს ეს პასუხი არ მიუღია. ზუსტად ასე მივწერეთ ჩვენ, რომ შემჭირვებულ ვადებში ეცნობებინათ. ჩვენთვის მოეხდინათ შესაბამისი რეაგირება ამ ბატონი იულონის წერილზე და ეცნობებინათ ჩვენთვის პასუხი. მაგრამ პასუხი არ არის შენ. ჯერჯერობით სამწუხაროდ პასუხი არ ჩანს. სანამ გზაში დაკარგულ წერილებს ეძებდნენ, ბულდოზერებმა ქვეყნის ისტორიის უმნიშვნელოვანესი მოვლენების აღდგენისა და აღწერის შანსი თითქმის ნულამდე დაიყვანეს. პოსტსკრიპტუმის მიერ გადაღებული ამ კადრების შემდეგ განგაში კულტურის სამინისტროშიც და ძეგლთა დაცვის სააგენტოშიც გამოცხადდა. შემთხვევის ადგილზე სააგენტოს არქეოლოგები ჩავიდნენ და დაასკვნეს, რომ მდგომარეობა ნამდვილად კატასტროფულია. არის საკმაოდ მძიმე დაზიანება არის ტერიტორიის. სავარაუდოდ რამოდენიმე სამარხი არის მინიმუმ განადგურებული. დაგვხვდა კერამიკის ფრაგმენტები და ადამიანის ძვლის ფრაგმენტები. მნიშვნელოვნად არის დაზიანებული ტერიტორიაზე არქეოლოგიური ობიექტი, ამას ვაფიქსირებთ. მიწაყრილისათვის საჭირო ინერტული მასალების მოპოვებას ბერი კლდეების ნამოსახლარზე ჩინური კომპანია China Nuclear Industry აწარმოებს. კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ უფროსი თათბირზე თბილისში წავიდა, მათ კი საუბარი არ შეუძლიათ. Просто наш начальник сегодня в ДПС, у них совещание есть сегодня, не смог. თბილისის სენაკი ლესელიძის ავტობანის პროექტის ხელმძღვანელი გვარწმუნებს, რომ ჩინურ კომპანიას ლიცენზია ნამდვილად გააჩნია და ბერი კლდეების ნამოსახლარის გათხრის უფლება მათ გარემოს დაცვის სამინისტრომ მისცა. მე მივმართე გარემოს ბუნებრივი სამინისტროს, ანუ რესურსების დაცვის სამინისტროს, რომელმაც შესაბამისად გასცა იმ ტერიტორიაზე ლიცენზია. კომპანია მიმართა უფრო სწორად და გასცა ლიცენზია ამ ტერიტორიაზე და მოპოვება გარემოს ეროვნულ სააგენტოზეა, მე არ ვიცი ვისი არის პასუხისმგებლობა. ვერ ჩვენ რეალურად სამშენებლო სამუშაოები ჩატარებული არის ლიცენზიის მიხედვით. ლიცენზია მოიცავს რაღაცა არეალს და იმ არეალიდან ხდება იმ ტერიტორიიდან ხდება მაგ მასალის მოპოვება. აი დოკუმენტებიც, რომელიც ნამდვილად გარემოს ეროვნული სააგენტოს გაცემულია, თუმცა დგინდება, რომ კანონის დარღვევით. როდესაც ლიცენზია უნდა გაიცეს, აუცილებელი პირობა გახლავთ, რომ პირველ ეტაპზე შესწავლილი იქნას ტერიტორია, ჩატარდეს იქ გარკვეული კვლევები და მხოლოდ ჩვენი დასკვნის საფუძველზე არის მერე შესაძლებელი, რომ გაიცეს შესაბამისი ლიცენზია. ანუ ეს კვლევები არ ჩატარებულა ამ ტერიტორიაზე. მე კიდევ ერთხელ გიფიქსირებთ, რომ ჩვენს მიერ არანაირი კვლევები უშუალოდ ბერი კლდეების მონაკვეთზე არ ჩატარებულა. ანუ ლიცენზია შესაბამისად უკანონოდ არის გაცემული. 16 ოქტომბერს გაცემულ ლიცენზიაზე გარემოს დაცვის სამინისტროში დღეს საუბარი აღარ სურთ. ამბობენ, რომ კომპეტენტური პირი, ვინც ჩვენს კითხვებს უპასუხებს, საქართველოში არ იმყოფება. სანამ წერილები კულტურის სამინისტროდან ძეგლთა დაცვის სააგენტოში, სააგენტოდან ისევ სამინისტროში, მერე სხვა სამინისტროში, მერე მშენებლებთან ან სულაც სასამართლოში გადაიგზავნება უბრალოდ დრო გადის. დრო, რომელიც ამ შემთხვევაში ისტორიული ფაქტების დადგენის წინააღმდეგ მუშაობს.